მოგესალმებით, რადიოჩი ნაკლავინები ეთერშია, ტრადიციულად ხუთშაბათობით ონლაინ გადაცემით ჰორიზონტს მიღმა გიბრუნდებით, მე ესმა გუმბერიძე, მისი წამყვანი. ჩვენი რადიო მოხალისეობრივია და ახალგაზრდულ თემატიკაზე მზადდება გადაცემის უმრავლესობას და ჰორიზონტს მიღმაც, რა თქმა უნდა, აშუქებს ახალგაზრდულ თემებს სხვა საკითხებთან ერთად და ესეც ერთ-ერთი ჩვენი მთავარი პრიორიტეტია. სწორედ ამიტომ ახალგაზრდების პოლიტიკურ ჩართულობაზე საუბრის შემდეგ გადავწყვეტეთ ესეთ მნიშვნელოვან ახალგაზრდულ საკითხზე გვესაუბრა, როგორც არის არაფორმალური განათლება, რომელიც ფორმალურ განათლებას ავსებს სხვადასხვა შესაძლებლობებით და ამრავალფეროვნებს მას. და ამიტომაც ჩვენი დღევანდელი სტუმარი არის საქართველოს არაფორმალური განათლების ცენტრის ხელმძღვანელი ანა გრიშინაძე. ანა, მოგესალმებით, მადლობა გადაცემაში სტუმრობისთვის. ანას ასევე აქვს უკვე ფორმალურ განათლებაში მუშაობის გამოცდილება, არის პედაგოგი მათ შორის სკოლის. ამიტომ ორივე პერსპექტივა აქვს პრინციპში და უფრო ამის გამოც ფართოდ შეუძლია ისაუბროს, რატომ არის არაფორმალური განათლება ღირებული და მნიშვნელოვანი. ანა, პირველი კითხვა იქნება, რომ განვიმარტოთ აუდიტორიას, რას ნიშნავს ეს არაფორმალური განათლება, რა იგულისხმება მასში, როდესაც ამ ტერმინს ვახსენებთ. მოგესალმებით, პირველ რიგში მადლობა მოწვევისთვის და თემის დაინტერესებისთვის. 21 საუკუნეში ძალიან მნიშვნელოვანია არაფორმალური განათლება და მისი მნიშვნელობიდან გამომდინარე იქიდან, რომ სწორად აღნიშნეთ თქვენ, არაფორმალური განათლება გარკვეულწილად ავსებს ფორმალური განათლების სისტემის გამოწვეულ ნაპრალებს. აქედან გამომდინარე გადავწყვეტე, რომ დამეარსებინა ზუსტად ორგანიზაცია, რომელიც არაფორმალურ აქტივობებს შესთავაზებდა სხვადასხვა ასაკობრივ ჯგუფებს და რას ნიშნავს არაფორმალური განათლება. არაფორმალური განათლება ეს არის განათლება, რომელიც მიუხედავად იმისა, რომ საზოგადოებაში მონაცვლეობს აზრი, რომ არ არის ასე ვთქვათ ორგანიზებული, არ არის ასე ვთქვათ რაღაც დოკუმენტების საფუძველზე და ასე შემდეგ, მიუხედავად ამისა, შეიძლება არაფორმალური განათლება გავიმართოთ როგორც ფორმალურ განათლების სისტემის გარეთ არსებული, ასე ვთქვათ, პროცესი, სისტემა, რომელიც არის ორგანიზებული და რომელიც მიმართულია იმისკენ, რომ სხვადასხვა ასაკობრივ ჯგუფებს ფორმალური განათლების სისტემის გარეთ განუვითაროს და ჩამოუყალიბოს გარკვეული ცოდნები, დამოკიდებულებები და უნარები. რა თქმა უნდა, ფორმალური განათლების სისტემას უფრო მეტი საშუალება აქვს, რომ მათ შორის ეს გადაცემული ცოდნა, ასე ვთქვათ, უნარები მოსწავლეებს უღიაროს და გარკვეული ტიპის დამამტკიცებელი საბუთიც მისცეს, მაგრამ ჩვენს ქვეყანაში სამწუხაროდ ჯერჯერობით არაფორმალური განათლება კანონის დონეზე არ არის, ასე ვთქვათ, აყვანილი და ამიტომაც მიმდინარეობს მუშაობა. მე ვფიქრობ, ეს გარკვეული ტიპის დოკუმენტი, ანუ ცოდნის აღიარება, არაფორმალური განათლების აღიარება იქნება ძალიან მნიშვნელოვანი და რა პრაქტიკას მოსულებით. ჩვენ ვიცით, რომ არაფორმალური განათლება ერთმანეთს რომ გამომართოთ მაყურებელისთვის ცხადი რომ იყოს, არ გულისხმობს რაღაც ხარისხის მინიჭებას, მაგალითად ბაკალავრის ან ატესტატის გაცემას ხო სკოლის დამთავრების თაობაზე. ეს არის შეიძლება იყოს ტრენინგები, კონფერენციები, დებატების კლუბები, შეჯიბრებები სხვადასხვა, შეიძლება იყოს მოდელირებები, მაგალითად პარლამენტის ან მთავრობის და სხვა მსგავსი ღონისძიებები. რა პრაქტიკები არსებობს ანალოგ სკოლაში აღიარების არაფორმალური განათლების? გეთანხმებით, ეს არ არის მაგისტრატურის ხარისხს ვერ ვანიჭებთ ამ არაფორმალური განათლებით, მაგრამ არაფორმალურ განათლებაში, მაგრამ არაფორმალური განათლება იმითაც არის საინტერესო და მომატებით თქვენს დათხოვს, იმითაც არის საინტერესო, რომ ის აბსოლუტურად ინდივიდის არჩევაზეა დამოკიდებული, ჩაერთვება თუ არა ამ აქტივობებში, გაიგებს თუ არა რამე ტრენინგს, მიიღებს თუ არა ვორქშოპებში მონაწილეობას, დებატებში, დისკუსიებში და ასე შემდეგ, კონფერენციებში და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ეს არის პირადი არჩევანის, ასე ვთქვათ, საგანი და ძალიან საინტერესოა და დიდი მოტივაცია აქვს მათ შორის მოსწავლეებს განსაკუთრებით, რომ ჩაერთონ ასეთ მსგავს ღონისძიებებში. რაც შეეხება საერთაშორისო პრაქტიკას, საკმაოდ მიმართულებით გვაქვს, აი მაგალითად ფინეთში აღიარებული არაფორმალური განათლება და მას
ასე ვთქვათ, ამ საბუთს აღიარებენ, როგორც დამადასტურებელ საბუთს კომპეტენციისა, მაგალითად შეუძლიათ ადგილობრივ ორგანიზაციებს, სათემო ორგანიზაციებს ადამიანს მიანიჭონ გარკვეული ტიპის კვალიფიკაცია. მაგალითად აი ადამიანმა გაიარა ტრენინგი საჯარო გამოსვლებში და ეს სერტიფიკატი მას აქვს სერტიფიკატი. და ამ სერტიფიკატს რა ფორმით აღიარებს თორემ სისტემა? მის ასე ვთქვათ კომპეტენციას უკვე აღიარებს, რაც საქართველოში არ ხდება და მას აქვს ექნება სწავლების უფლება მაგალითად. ექნება როგორც მაგისტრის ხარისხი გვანიჭებს გარკვეულ თავისუფლებას და კონკურსებში მონაწილეობის საშუალება გვაქვს ამ მაგისტრის დიპლომით, იგივე საშუალება ექნება ამ შემთხვევაში ამ კურსის გავლის შემდეგ ადამიანს. დიახ, ანუ სერტიფიცირებას როდესაც გადის რაღაც საკითხებში, აბარებს გამოცდას ან ასე შემდეგ, მას შეუძლია როგორც საუნივერსიტეტო დიპლომს წარმოადგენს ჩვენ დამსაქმებელთან, ისე შეუძლია წარმოადგენოს მათ შორის ეს სერტიფიკატებიც და ის იქნება გათვალისწინებული და იცით ჩვენს პრაქტიკაში სხვათა შორის ზუსტად დღეს მომივიდა სანახონდა მომივდები და მეილი საქართველოში განათლების ხარისხის ეროვნული ცენტრი აპირებს ამ მიმართულებით მუშაობას და რომ აღიაროს არაფორმალური განათლება და არაფორმალური განათლების ცენტრების მიერ გაცემული გარკვეული ტიპის დოკუმენტები, მივიწვევს სამუშაო შეხვედრაზე. 2000 თუ არ ვცდები, ზუსტად არ მახსოვს, მაგრამ 2015 წლიდან მეგონი დაიწყო ამ დოკუმენტებს მუშაობა, მაგრამ სამართლებრივად ჯერჯერობით რამე ესეთი მნიშვნელოვანი არ მოჰყოლია მას და იმედი მაქვს ამ სამუშაო შეხვედრის მერე გარკვეული კონტურები გამოიკვეთა და ჩვენს საქართველოში გვექნება იმის საშუალება, რომ არაფორმალური განათლება და სხვადასხვა არასამთავრობო ორგანიზაციების მიერ თქვა გაწეული შრომა იქნეს აღიარებული, იმიტომ რომ ვფიქრობ არა მარტო ჩვენი ორგანიზაცია, არამედ სხვა ორგანიზაციები იგივე ფილიპინი იქნება ეს თუ არაფორმალური განათლების ცენტრი და სხვა არასამთავრობო ორგანიზაციები, რომლებიც მრავალად გვყავს, ძალიან ბევრს მუშაობენ ახალგაზრდებთან, დასრულებთან და მე ვფიქრობ, მათი შრომის დაფასებაც იქნება ის თუ აღიარებული იქნება დოკუმენტი. ნამდვილად წინასწარმეტყველებენ. მე წარმატებები გისურვოთ ჩვენ რადიო სახელთაც მათ შორის. არაფორმალური განათლება ამ ბოლო დროს ძალიან პოპულარული ხდება საქართველოში ახალგაზრდებში. რამდენიმე ღონისძიებასთან დაკავშირებით გამიგია მაგალითად ამ ბოლო დროს, რომ 20-25 ადამიანს ირჩევენ და რამდენიმე ასეული აპლიკაცია შეესდით, იმიტომ რომ ერთი იციან, რომ როდესაც ტრენინგზე გროვდებიან ის ბავშვები, ის ახალგაზრდები, სტუდენტები, მოსწავლეები, რომლებსაც უნდათ კონკრეტული საკითხის შესწავლა, სადაც არიან უფრო მოტივირებულები და მოტივირებული გარემო ნებისმიერ ადამიანს უფრო მეტ мотивაციას აძლევს, რომ ისიც დაეწიოს, ასე ვთქვათ, აუდიტორიას და ასევე ჩაერთოს რაღაცებში და იქ ეს ჩართვა აღარ არის სასაცილო, ასევე არ არის ისეთი მასობრიობა, როგორც შეიძლება საჯარო სკოლის კლასში იყოს, როდესაც 40 მოსწავლე შეიძლება იყოს ეს კლასში და ყველას სახელით აიცნობდეს თუნდაც და ასეთ პირობებში საკუთარ ძნელია, რომ ის ინდივიდუალური და უფრო დავიწროებული, საჭიროებზე მორგებული განათლება რომ მიიღო. მაგრამ აი რას ვეტყოდით იმ ბავშვებს, აი გადავიდეთ ახლა პრაქტიკულ საკითხებზე და იმ ახალგაზრდებს, რომლებიც აი რამდენიმე ასეულ აპლიკანტში ხვდებიან, განსაკუთრებით რა თქმა უნდა დიდია კონკურსი უფრო უფასო ღონისძიებებზე და დაფინანსებულ ღონისძიებებზე სოციალური ფონდიდან გამომდინარე მათ შორის და სხვადასხვა ვიცით რომ მაგალითად რომც იყოს ღონისძიება უფასო შეიძლება ტრანსპორტირება დაგჭირდეს სხვა რეგიონიდან ჩამოსვლა და ასე მაინც გარკვეული ხარჯი არის. აი ამ პირობებში, როდესაც ამხელა კონკურსია და იმ რამდენიმე ასეულიდან მხოლოდ 20 მონაწილე ირჩევა. ამ დროს ის დანარჩენები ხომ არ კარგავენ მოტივაციას. ან რა შეიძლება რომ გააკეთოს ორგანიზაცია, რომ აი ამ ადამიანებს დანარჩენ 100-150 ბავშვს რომ არ დაეკარგოს მოტივაცია, არ ვიცი, თუნდაც რომ რიგი გააკეთოს და შემდეგ ღონისძიებაზე თქვა პრიორიტეტი მათ მიანიჭოს იმისთვის, რომ თუ ვინმე პირველად შეახსო, განსაკუთრებით ძალიან ძნელია, რომ უარი მიიღო დაუშვათ. დაინტერესება ძალიან დიდია ზოგადად პროექტებით, რომელსაც არასამთავრობო ორგანიზაციები თავაზობთ.
ძალიან ბევრი აპლიკაცია მას არის ბრძანეთ, მაგრამ გვიწევს მათგან ავარჩიოთ, ვთქვათ 20 საუკეთესო ან გარკვეული კრიტერიუმებით ადამიანები, ხო? რა თქმა უნდა, პირველ ჯერზე ყველას ვერ მივიღებთ სამწუხაროდ ამ გვაქვს ხშირ შემთხვევაში ამის არც ფინანსური, არც ადამიანური რესურსი, რომ ასივესთან ვიმუშაოთ, ეს ვორქშოპი იქნება, დებატების ტრენინგი იქნება, თუ ასე შემდეგ კონფერენცია, ასე შემდეგ. მაგრამ ყოველთვის მაგალითად ჩემს ორგანიზაციას აქვს ამის პრაქტიკა და ჩვენ ვმუშაობთ ზუსტად იმ პრინციპით, რომ აუცილებლად შემდეგ ჯერზე სთავაზობთ ხოლმე სწორედ მათ, ვინც პირველ ეტაპზე ვერ მოხვდა ჩვენს პროექტში. მაგრამ მიუხედავად ამისა, მაინც გვაქვს გარკვეული კრიტერიუმები, რომლითაც ვაფასებთ პროექტის მონაწილეებს და აქ ძალიან მნიშვნელოვანია მოტივაცია, თუ როგორი მოტივაცია აქვს და აქვს თუ არა საერთოდ მოტივაცია იყოს ჩართული პროექტში. ვერ ვიტყვი, რომ ასივე მოტივირებული ჩანს მოტივაციის, ასე ვთქვათ, ნაწილში, რომელსაც ისინი ავსებენ და გვიგზავნიან. დიახ, რა უნდა გაითვალისწინონ, როდესაც ავსებენ ამ აპლიკაციებს? ის რაც აი გულწრფელად მინდა გავუზიარო თქვენს მსმენელსაც და მაყურებელსაც ინფორმაცია და ვთხოვო, რომ არ მოეკიდო გულგრილად ზოგადად აპლიკაციებს, რომელსაც ავსებენ და მოტივაციაში აი აღწევენ ნაცვლად, რას მოუტანს, რა სარგებელი ექნება თვითონ ამ პროექტს პირადად მისთვის და მას რა შეუძლია რომ შესწინოს ორგანიზაციას. ეს არის ორმხრივი თანამშრომლობა, ეს არის თანამშრომლობა, რომელიც შედეგზე უნდა იყოს ორიენტირებული და ჩვენ მაგალითად ვმუშაობთ ამ მიმართულებით, რომ ვარჩევთ ადამიანებს, მოტივირებულ ადამიანებს, რომელთაც აქვს საშუალება, რომ ეს ცოდნები, რასაც ჩვენ გადავცემთ, ეს გამოცდილებები, რასაც ჩვენ მათ გამოვზიარებთ, გააზიარონ მერე თავის, ასე ვთქვათ, თემში, თანატოლებში და მოტივაციას აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა, როგორ უწევია, ხო? ძალიან ბევრი აპლიკაცია მხდება და ძალიან უხართ ხოლმე, რომ მაგალითად მინდა, უბრალოდ მინდა არ ნიშნავს, რომ ძალიან გინდა, აი რატომ გინდა უნდა იყოს საფუძვლელი დაწერილი, რა უნდა არის ეკავა. ეს კითხვა იმიტომ არ არის, რომ შევავსოთ მაგალითად აპლიკაციის ველი. მნიშვნელოვანი ინფორმაციას იძლევა პირადად ჩვენთვის და სწორედ ჩვენ მაგალითად ამის მიხედვით ვარჩევთ მსმენელებს და მეცად გეტყვით ჩვენთვის არ აქვს ასე ვთქვათ რაოდენობას, ბევრი ორგანიზაცია მუშაობს რაოდენობაზე, რომ აი შეიძლება ბევრი სტუდენტი ყავდეს, ბევრი მოსწავლე ყავდეს, ბევრი პედაგოგი ყავდეს კონფერენციაზე, ვორქშოპზე, მაგრამ მე პედაგოგიური გამოცდილებაც მაქვს და აქტიური ტრენერიც გახლა ვარ და მინდა აღვნიშნო, რომ ასეთ ჯგუფებთან მუშაობა, რომლებსაც მოტივაცია არ აქვს, არის ძალიან რთული თვითონ ტრენერისთვისაც, თვითონ შენს გემართება დემოტივაცია. ამდენად ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ყავდეს მოტივირებული ადამიანები ჯგუფში, რომ მათი ჩართულობა იყოს მაქსიმალური და შენს შეეცადო, რომ მაქსიმუმი გაიღო, რათა მათ რაღაცაში დაეხმარო, გამოვითარო და პოზიციები გაუფართო რაღაც კონკრეტული მიმართულებით. დიახ, ეს აპლიკაცია სხვათა შორის იმ საშუალებასაც გაძლევს მონაწილეს, რომ თვითონაც დაფიქრდე, რა გინდა შენ რომ იქ რომ მიხვალ და თვითონაც დროთულა არ დაგარგო. თუ აი ამ ფიქრში შეიძლება გამოიკვეთოს, რომ არ გაინტერესებს ეს საკითხი. ან უკვე ზედმეტად გამოცდილი ხარ იმისთვის, რომ აი ამ პროექტში ჩაერთო და ეს ზუსტად ეს კითხვები გაძლევს იმის საშუალებას, რომ ამაზე დაფიქრდე. ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ერთი და იგივე სამოტივაციო სადღაციდან, Google-დან თუ ასე შემდეგ არ ამოვიღოთ და არ ვაკოპიროთ ყველგან და ეს იყოს მორგებული მართლაც კონკრეტულ პროექტზე, ვიცოდეთ რა ტრენინგზე მივდივართ, რა ღონისძიებაზე, რომ და დაფიქრდეთ იმაზე, გჭირდება თუ არა ის მართლაც. აი აქ უკვე მინდა ანა გადავიდე ისეთ მნიშვნელოვან საკითხზე, როგორიც არის, მე თვითონ შემიფასებია 1-2 აპლიკანტები და ძალიან ძნელი არის აი ბალანსის დაჭერა. მაგალითად, გვინდა უფრო გამოცდილი და ესე ვთქვათ, ძლიერი ჭალებში მონაწილეები, თუ გვინდა ისეთები, რომლებიც ჩვენ და გავაძლიეროთ და რაშევით მაშინ, ეს მაგალითად ძალიან ბევრი გვაქვს, არ აქვს კარგად წერის უნარები განვითარებული, არ აქვს ამ ესეების, თუმცა სამოტივაციო წესის გავს რაღაცით. არ აქვს ამ ესეს წერის გამოცდილება და ცოდნა. როგორ ვეძებთ ჩვენ აი ასე გაუთრელ ალმასებს, ასე ვთქვათ. ჩვენს ვითვალისწინებთ რა თქმა უნდა გამოცდილებას, მაგრამ ძალიან მნიშვნელოვანია და ეს
სასკოლო განათლებაშიც და სკოლაშიც, საკლასო ოთახშიც ასე ხდება ხოლმე, რომ ზოგადად როდესაც დაუბალანსებელია და გარკვეულწილად ასე ვთქვათ ზედმეტად გამოცდილი და ზედმეტად გამოუცდელი ადამიანები ერთად ხვდებიან, ყოველთვის ზედმეტად გამოუცდელი ძალიან იშვიათად რომ არ იჩაგრებოდეს, ყოველთვის იჩაგრება იმ მხრივ რომ მას ასე ვთქვათ მისი თვითშეფასება ეცემა გარკვეულწილად და ამიტომ ჩვენ ვცდილობთ რომ ძალიან ახლოს იყოს მათი ასე დაწყების мотиваცია არ ემატება ძალიან იშვიათად ხდება მსგავსი რომ ყოველთვის იწვრთუნებიან ასეთი განაკლებად გამოცდილი ბავშვები ითქმებიან მაგალითად სასაკუთრებო მოსაზრებების გამოთქმის დროს აი მაგალითად მე აქტიურად მუშაობდი დებატების ტექნიკას ვასწავლებდი და აქტიურად მუშაობდი მოზარდებთან და ყოველთვის იყო ის მომენტი რომ მე არა მაქვს გამოცდილება და ეხლა ამის გამო თამაშს წავაგებ და აი თქვა გაუვლიათ ტრენინგი და შემდეგ უკვე თამაშებზე არ მოსულან იმიტომ რომ მათი თვითშეფასება მათი განწყობა იმისა რომ ისინი რაღაცას ვერ შეძლებდნენ ეს ბავშვებში ასეც ხდება ზოგადად ბავშვებს ხომ ესეთი თვითშეფასება აქვს ჯერ კიდევ ფორმირების პროცესში და ამდენად ძალიან სწორად განიცდიან ხოლმე ამ გარკვეულ განსხვავებულობას გამოცდილებას ავიღებთ ხო ამ შემთხვევაში ნუ ახლა მთლად ისე არ უნდა გამოგვივიდეს რა თქმა უნდა რომ ის ცოდნა და ის უნარები ვითაროთ რაც აქვს ხო უნდა გადავიყვანოთ შემდეგ საფეხურზე და ამ შემდეგ საფეხურზე გადაყვანის დროსაც რა თქმა უნდა ძალიან მნიშვნელოვანია მათი წინარე გამოცდილება მაგრამ რაღაცა ახალი უნდა დავაშენოთ ამ ცოდნაზე ხო და გამოცდილებაზე რაც მას გააჩნიათ ამ შემთხვევაში უნდა დავაბალანსოთ მაინც გარკვეულწილად და ასეც ვაკეთებთ. როგორ აბალანსებთ? ნუ აპლიკაციებით ისე, ვთქვათ, გაქვს თუ არა გამოცდილება, რა ტიპის გამოცდილება გაქვს პირველი ეტაპი ეს არის დაბალანსების დროს. მე პირადად ჩემი პედაგოგიური მიდგომები მაქვს და როცა მუშაობ ვთქვათ ჯგუფებთან, ყოველთვის ვცდილობ რომ აი სუსტი ძლიერთან ვთქვათ გამოცდილი ნაკლებად გამოცდილთან ესე დავაჯგუფო, იმიტომ რომ მე ვფიქრობ ჯგუფური აქტივობების დროს, საერთო საქმის კეთების დროს ვითარდება ის და არა პირიქით ერთმანეთს არ უნდა შევაჯიბროთ, რა თქმა უნდა მოხდეს გონებულად და წინასწარ უნდა ვიფიქროთ ამაზე, რა შედეგი შეიძლება დადგეს თუ ძლიერ სუსტ შევაჯიბრებთ განსაკუთრებით ბავშვების შემთხვევაში. ეხლა აპლიკანტების გარშემო მესმის რომ რა ვქნა, ან მაჩვენებელ გამოცდილება მაქვს თუ პირიქით არ მაჩვენო, როგორ მოვიქცე. თქვენ რა სიტყვით? იცით რა გააჩნია, ვთქვათ, რა სიტყვის ორგანიზაცია, რა ღონისძიება, ხო, საჭიროა თუ არა ყველაფრის ჩამოთვლა, მაგრამ მე ვფიქრობ ორივე შემთხვევაში სადღაც უფრო შუალეთი უნდა დავიჭიროთ, იმიტომ რომ ორივე შემთხვევაში ცდებიან აპლიკანტები, როდესაც ძალიან ბევრს წერენ, ხშირად შეიძლება იტყუებოდნენ კიდეც და არაფერს არ წერენ. ვინც არაფერს არ წერს და მას რეალურად აქვს გამოცდილება, ზუსტად ასეთი ადამიანები ცდებიან, იმიტომ რომ აღმოჩნდებიან ჯგუფში, სადაც მსგავსი გამოცდილებები არ არსებობს და ასე ვთქვათ, მათთვის უინტერესო ხდება ღონისძიება და პროექტი. ამდენად უმჯობესია ვიყოთ გულწრფელები ჩვენს შესაძლებლობებში, ჩვენს გამოცდილებაში და ესე შევასოთ აპლიკაცია. არც ერთი მხარე არ დავჭერთ იმედი გასრულებული. არც თქვენ ისინი და არც ჩვენ. სადღაც რაღაც მომენტში მაინც სუბიექტურია, ამიტომ ყოველივეს, ამიტომ ერთხელ თუ რაღაცა შეგვარჩიეს, ეს არ ნიშნავს რომ ქვეყანა დაიქცა და სხვა დროს აღარასდროს აღარ უნდა შევახსოთ, უბრალოდ ვახსოვთ და სადღაც რაღაცაში გაგვიმართებს. თუმცა შევსებული აპლიკაციების რაოდენობა, მიღებული პასუხების და დერექტ პასუხების რაოდენობას ყოველთვის აღემატება ხოლმე როგორც წესი. უსაფრთხოა ესეა, მათ შორის დასრულებში და ამაზე მინდა განამთამაშებათ. ზოგადად მინდა მოვუწოდო მსმენელებს, მაყურებლებს და ჩვენს არასამთავრობო ორგანიზაციაში არასამთავრობო ორგანიზაციების პროექტებით დაინტერესებულ ადამიანებს მოვუწოდო, რომ ჩვენ ძალიან ბევრ შრომობთ და ვაკეთებთ, ვაორგანიზებთ და ეს ძალიან დიდ დროს მოითხოვს, ხშირად ფინანსური რესურსიც ძალიან ბევრი მიაქვს და მე მაგალითად მქონია შემთხვევა, როდესაც 120-200 აპლიკაციიდან შემირჩევია 20 ვორქშოპისთვის და ამინდის გამო
გამოსულა და მოსულა 7. ანუ წარმოიდგინეთ დანარჩენ 100 აპლიკანტს მე ვუთხარი ფაქტიურად უარი, ხო? და ეს აუცილებლად, აი ერთმანეთზე უნდა ვიფიქროთ, არა მარტო საკუთარ თავზე, არამედ პასუხისმგებლობით, გრძნობით უნდა განვიმუშავოთ ორგანიზაციების მიმართ, მე ვფიქრობ და ეს ძალიან მნიშვნელოვანია და თუ რაღაც იცვლება, აი უკავშირდებით თანახვანი არიან და აი ბოლო დღეს აცხადებენ რომ არა, ან აღარ მოდიან ტელეფონს დიშავენ. ნუ ამ დროს უნდა ვიფიქროთ, მე ვფიქრობ ერთმანეთზე და უნდა ვიფიქროთ რომ სხვის შრომა დავაფასოთ და პასუხისმგებლობით ვიყოთ. ან თუნდაც სხვა ადამიანს არ დავუკავოთ შანსი, რომ ის მზად არის, რომ თუნდაც იმ ამინჩიც მივიდეს შეიძლება. რა თქმა უნდა, აუცილებლად არა მარტო ჩვენ წინაშე არა, ხო? მთელი ამ საზოგადოების წინაშე არიან ისინი პასუხისმგებლები, ხო? და იმისთვის რომ ჩვენზეც ასე ვიღაცა მიფიქროს და ჩვენც რომ განხარეს რასაც რეზერვში ვიქნებით, რომ შემდეგ ვიღაცა დაგეკავშირდეს და გითხრას რომ ხო ადგილი განთავისუფლდა, იმიტომ რომ რაღაცები ხდება, რაღაცები იცვლება ცხოვრებაში, თუმცა მნიშვნელოვანია უბრალოდ რომ ამის გამო სხვა ადამიანის შესაძლებლობები არ დავუკარგოთ. ანა, თქვენ ზუსტად საუბრობთ ჩვენ ზედმეტად კვალიფიციურობაზეც გარკვეულწილად, რაც პრობლემა არის ხოლმე როგორც ორგანიზაციისთვის, ასევე მონაწილისთვისაც, როდესაც პროექტი არის კონკრეტული ჯგუფისთვის, ადამიანების, ახალგაზრდების, მოსწავლეების თუ სტუდენტების და ამ ჯგუფში მოხდება რამდენიმე ადამიანი, რომელსაც გაცილებით უფრო მეტი გამოცდილება, გაცილებით უფრო მეტი უნარი, ამ დროს ძალიან ხშირია რომ თვითონ ეს ზედმეტად კვალიფიციური მონაწილეები მათაც მოტივაცია აღარ აქვს, იმიტომ მათთვისაც მოსაწყენი ხდება იქ ყოფნა იმ კონკრეტულ ღონისძიებაზე. ორგანიზაციისთვისაც ძნელი არის ზუსტად იმიტომ, რომ ეს მონაწილეები რომ ხდებიან, რომ მათთვის ეს მოსაწყენია და ჭყალებში დროის კარგვა, ისინი შეიძლება წავიდნენ ან უბრალოდ ტელეფონში იყურებოდნენ ან ხელს უშლიდნენ პირიქით. რას ვურჩევთ ორგანიზაციებს, როგორ შეიძლება რომ აპლიკაციების გადარჩევის დროს აი ესეთი ზედმეტად კვალიფიციური აპლიკანტები თავიდან ავიცილოთ და აპლიკანტებსაც ვიტყვი ხან ეს ხდება უნებურად. მე ვფიქრობ, რომ აქედან გამომდინარე, რომ შეიძლება საჩვენო ღონისძიება იყოს, თუმცა მივდივარ იქ და ვხვდები, რომ ცოტა დავშოთ ზედმეტად კვალიფიციური შეიძლება ვიყო ყოფნისთვის. რას ურჩევთ როგორც ორგანიზაციებს იმისთვის, რომ აირიდონ თავიდან ამ მსგავსი მონაწილეები, ასევე მონაწილეებს, რომ როგორღაც გაცხრილონ სხვა შესაძლებლობები. ძალიან მნიშვნელოვანია და ჩვენ ყოველთვის ვივაცინებთ ჩვენი ორგანიზაცია და ვცდილობთ ყოველ შემთხვევაში, რომ ყველა პროექტს ჰქონდეს დეტალური ახსნა, აღწერა, თქო რას მიიღებენ ჩვენი მსმენელები, რა იქნება, ვინ გამოვა, თქო ვისი გამოსვლა იქნება და ასე შემდეგ. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, ძალიან ბევრ ორგანიზაციას ზოგადად ეს თანამედროვე PR-ის თემა მე მგონი, რომ ისე ფუთავენ ღონისძიებას, რომ გინდა რომ მიხვიდე, იმიტომ რომ საინტერესო სახელი აქვს, საინტერესო სპიკერი შეიძლება ყავდეს და აბსოლუტურად მიდიხარ და იმედგაცრუებული რჩები. ორივე მხრიდან, როგორც აპლიკანტი, ასევე ორგანიზაციები, მნიშვნელოვანია, რომ რეალური ინფორმაციას ეფექტურად უზიარებდნენ ერთმანეთს და ეს ორივე მხარეს არცერთ აღარ დააზარალებს, ხო? ორივეს ექნება იმის მოლოდინი, რაც ეწერა, ვთქვათ, და არც ტელეფონზე იქნება გადართული და არც წასვლა არ უნდა ამ შემთხვევაში. თუ ახლა ერთი მხარე მოიტყუება, რომ არ აქვს გამოცდილება და მისი გამოცდილება შეიძლება აღემატებოდეს სპიკერის ან მომხსენებლის, ასე ვთქვათ, გამოცდილებას და ცოდნას და უნარებს, ამ შემთხვევაში რა თქმა უნდა იმედგაცრუება ექნება, ხო? ასე რომ ორგანიზაციებმა ეფექტურად უნდა გაავრცელონ ეს ინფორმაცია პროექტების შესახებ და აპლიკანტებმა კიდევ თავისი შესაძლებლობები უნდა შეაფასონ რეალურად და ისე ჩაერთონ ამა თუ იმ პროექტში და დაინტერესდნენ. ეს პირველში ჩვენს ინტერესებში არის, უბრალოდ ხანდახან ადამიანები იმდენად სწავლობენ უკვე ამ წერას, ამ სამოტივაციო დაწერის ტექნიკებს და იმდენად უკვე ეშხში არიან, ასე ვთქვათ, შესულები სხვადასხვა აპლიკაციების შევსებით, რომ აი ეს მომენტი რაღაცნაირად გვეძერჩებათ და ფიქრობენ, რომ სხვა რაღაცით დააბალანსებენ თუნდაც იმ ღონისძიების უინტერესობას იმით, რომ იქ ნახავენ მათთვის საინტერესო ადამიანებს, ასევე იქ
იქცევიან ერთგვარ თანატრენერებად და სხვადასხვა, თუმცა ხშირად ესე ვერ ხდება ბოლომდე და ეს იმედგაცრუებაც მნიშვნელოვანია რომ არ ქონდეს და მნიშვნელოვანია რომ გარცხილოთ ის ტექსტი, ხო წავიკითხოთ ყურადღებით რა განცხადება არსებობს. ბოლომდე ზოგი ნახავს აპლიკაციას, ავსებს მაშინ ვთქვათ არ უღმავდება და შემდეგ როდესაც უკავშირდებით გეუბნებიან რომ აი რომელი პროექტია, უკაცრავად რომელი ორგანიზაციის მიერ კეთდება და აი რამდენი ხანს გაგრძელდება, მაშინ როდესაც მსგავსი ინფორმაცია ყველაფერი იყო ღონისძიების აღწერაში მოცემული, ხო შეიძლება სიხრუსეულად გაცნობოდა მას, მაგრამ ამიტომ ვიღებთ ხოლმე სხვა რაოდენობის აპლიკაცია შემოდის და გვიწევს რომ ჩავკეტოთ მე ეს აპლიკაცია, რომ აპლიკაციები აღარ შემოვიდეს, იმიტომ რომ შერჩევა ძალიან გაგვიჭირდება, ხო? და აღმოჩნდება რომ შეიძლება 200 კაციდან 20-იც ვერ მოვიდეს ბოლოს, იმიტომ რომ არ არიან ინფორმირებული თუ რა ხდება ამ ღონისძიებაზე, სადაც ეპატიჟებდით, რომ მაშინ როდესაც თვითონ გამოთქვეს სულ. დიახ, ამიტომ არის მნიშვნელოვანი და ეს მოტივაციაზეც აისახება, ხო, როგორ მოტივაციას დააწერთ. თუ არ ვიცით რა პროექტია ის შესახებ არის და უბრალოდ მარტო სათაური ვიცით, შეიძლება ესეთი მოტივაციაც ვერ დავწეროთ, რომ მართლაც დააინტერესოს მიმღები და გადამრჩევი, რომელსაც ათეულობით და ასეულობით აპლიკაციის გადარჩევა უწევს. მე თქმა უნდა ძალიან რთული საქმეა სხვათა შორის და წერან თქვენ სწორად აღნიშნეთ, რომ ხშირად აკოპირებენ და ბევრი შემთხვევაა აი მაგითაც როდესაც იწყებენ რომ ძალიან მსურს ჩავერთო და სხვა ორგანიზაციის სახელი წერია და შემდეგ უკვე გრძელდება მოტივაცია და დაკოპირებულია, ხო? ამიტომ არ ვფიქრი, უკვე გავს განწყობა, უკვე ხვდები რომ არ ვფიქრია პროექტის შესახებ, რომელსაც ჩვენ სავაზობთ და მიუხედავად იმისა, რომ ამ ხელა მოტივაცია რაღაცა ერთი გვერდი თითქმის, არ ვარჩევ და შემდეგ აქვს პრეტენზია თუ რატომ არ შევარჩიეთ ან თუნდაც ამ პროექტის დასახელება თუ ამოწერია სწორად ან ორგანიზაციის დასახელება, ესეც უკვე მიუთითებს იმაზე, რომ არ უღმავდება, ან შეიძლება დაყოფილებული, ან განაგარიცის რაზე ავსებს. ანა გადაცემის ბოლოს აუცილებლად უნდა გკითხოთ, როგორ შეიძლება თქვენს ღონისძიებაში ჩართვა, ვისთვის არის თქვენი პროექტები, რა შინაარსის პროექტებზე მუშაობთ ძირითადად და როგორ შეიძლება დაგიკავშირდეთ ახალგაზრდა? ჩვენი ორგანიზაცია აქტიურად მუშაობს სხვადასხვა საკუთრივ ჯგუფთან, ბოლოს დავიწყეთ დასრულდა განათლების მიმართულებით მუშაობა, კერძოდ მუშაობთ პედაგოგებთან, მუშაობთ მოსწავლეებთან, სტუდენტებთან, მოკლედ ყველა საკუთრივ ჯგუფს ასე ვთქვათ ვაერთიანებთ და სხვათა შორის ჩვენს პროექტის მონაწილეებს ჩვენი ორგანიზაციის პროექტებში ჩართული ძალიან მოსწონთ ის, რომ ჩვენ ვაკეთებთ კონფერენციას უკეთესი განათლებისთვის და უკვე მესამედ ვატარებთ აღნიშნულ კონფერენციას, რომელსაც იღრიან და მონაწილეობენ სხვადასხვა ასაკობრივი ჯგუფები, მასწავლებელი, მოსწავლე, სტუდენტი ერთად და ეს გარკვეული ტიპის, ასე ვთქვათ, გამოწვევა იყო ჩვენთვისაც და თვითონ მოსწავლეებისთვისაც, რომ ისინი მოხსენებლების დარგში წარდგებოდნენ პედაგოგების წინაშე და საკმაოდ დიდი დაინტერესება გამოიწვია და სხვადასხვა თაობის ადამიანებმა აღმოაჩინეს, რომ ყველას გარკვეული ტიპის შესაძლებლობები აქვს, ყველას გარკვეული ტიპის, ასე ვთქვათ, ძლიერი მხარეები აქვს და ამის დანახვა და აღიარება საჭირო, რაც ჩვენ საზოგადოებაში ხშირად არ არის ხოლმე. დიალოგი, კი ბატონო, ძალიან კარგად გამოგვივიდა, მოკლედ ამ კონფერენციის პარტიებში. 20 აპრილს გვაქვს დაგეგმილი კონფერენცია უკეთესი განათლებისთვის, სადაც ვეპატიჟებით ყველა განათლების საკითხებით დაინტერესებულ ადამიანს სხვადასხვა თემაზე, ნებისმიერ განათლების, სასკოლო განათლებას ეხება ძირითადად, სასკოლო განათლებით, ვინც არის დაინტერესებული, ხედავს გარკვეული ტიპის, შეიძლება პრობლემას, ან აქვს უბრალოდ ინოვაციური ხედვა, რომელიც უნდა გაუზიაროს აუდიტორიას, მაშინ ვეროდებით მათ მოხსენებებს ჩვენს ასე ვთქვათ მეილზე. რაც შეეხება სხვა ღონისძიებებს, ჩვენ გვაქვს დებატების სკოლა, რომელსაც ვიწყებთ და ახლა ვარჩევთ ზუსტად მონაწილეებს, დებატების სკოლა, რომელიც დებატების გარდა მოიცავს მათ შორის საჯარო გამოსვლებს, მოიცავს ასე ვთქვათ დროის მენეჯმენტს და ძალიან ბევრ ქვეთემას, რომელზედაც მონაწილეები გაიგიან გარკვეული ტიპის ტრენინგებს და
აქტუალურ საკითხებთან დაკავშირებით იდებატებენ. დებატებიც ძალიან მნიშვნელოვანია და ძალიან ბევრ უნარს ავითარებს მოსწავლეებში. რაც შეეხება თუ როგორ შეუძლია დავაკავშირდნენ, სოციალური ფსიქოლოგი ძალიან აქტიურად მუშაობს და ძალიან კარგია, ყველას მიუწვდება თითქმის ხელი. არაფორმალური განათლების ცენტრი შეუძლია მოგზაურობ Facebook-ზე, ქართულად და იქნება მითითებული ყველა ჩვენი ღონისძიების შესახებ და ჩვენი საიტიც შეგიძლიათ ნახოთ და ასევე დაგვიკავშირდნენ და მოგწონოთ მეილზეც, Facebook-ზეც და უპასუხებთ. ეს ძალიან ღირებულ სამუშაოს აკეთებთ, როდესაც თაობებთან შორის დიალოგს აწყობთ, თუნდაც უამრავ სტერეოტიპი იმსხვრება ახალგაზრდებში შეიძლება ის, რომ ისინი უკვე ასაკში შესულები არიან, ნაკლებად მოქნილები არიან მასწავლებლები და ნაკლებად დაინტერესებულები სხვადასხვა სიახლეებით. მათ სწავლებში პირიქით ის, რომ ბავშვებმა რა სიკეთე უნდა გააკეთონ, ჯერ თვითონ აქვთ შესასწავლი ყველაფერი და უბრალოდ დროს ასრუტივით უნდა ისრუტავდნენ ინფორმაციას და მარტო ბენეფიციარების როლში იყვნენ და არა გამცემის როლში. რის გამოც სხვათა შორის ბავშვებს ძალიან არ უყვართ და არ მოწონთ ბავშვობა, იმიტომ რომ თვლიან და ითვლება, რომ აი ეს მთელი საუკეთესო წლები, თქვათ შენ 12 წელი სკოლაში და 6 წელი უნივერსიტეტში, უბრალოდ უნდა პასიურად ხო რაღაც ინფორმაცია ყლაპო და არა ის, რომ რაღაც უკვე შეძლო შენ აქეთ საზოგადოებას რაღაცა გასცე. ძალიან საინტერესოა, რამდენად საინტერესო მოხსენებები აქვს კონფერენციაზე, როდესაც გამოდიან, რომ აი პედაგოგებიც აღფრთოვანებულები არიან და აბსოლუტურად სხვანაირ მოსწავლეებს ხედავენ და უბრალოდ მოსწავლეებსაც გარკვეული ტიპის მოტივაცია აქვს ამ დროს, რომ პედაგოგებთან ერთად იღებენ ასეთ ღონისძიებაში მონაწილეობას და ასეთ პროექტში და მათი ხმა ხომ ძალიან მნიშვნელოვანია და სწორად დაგვიჩნდეთ თქვენ, რომ ეს განცდა ეს მოსწავლეებს ჯერ კიდევ აქვთ, რომ ისინი ძირითადად მსვენელების როლში არიან და მათი ჩართულობა, მათი ასე ვთქვათ, ხმაც ძალიან მნიშვნელოვანია მათ შორის სისტემაში, რომლის მომხმარებლებიც თვითონ არიან ხო განათლების სისტემაში, სკოლა განათლებაში და მათი ხმა არის ძალიან მნიშვნელოვანი და რაც მოსწავლეებს. ჩვენ ვსაუბრობთ არაფორმალური განათლების მნიშვნელობაზე, გამოწვევებზე, რომელთა წინაშეც ის დგას და მათ შორის არის საზოგადოების დამოკიდებულება, ოჯახების, მასწავლებლების, უფროსების. მეც ამ შემთხვევაში ვერ ვარ თვითონ ნეიტრალური როგორც განათლების წამყვანი, იმიტომ რომ მეც მაქვს ახალგაზრდებთან მუშაობის რაღაც საჯარო ვორქშოპების წარმართვის და ასე შემდეგ გამოცდილება და ამიტომ ვიცი, რომ ძალიან ხშირია, რომ მშობელი ამბობს იმას, რომ სადღაც ტრენინგზე წახვიდე და თუნდაც იქ გადაიხადო თანხა და ისწავლო უმეტო იცის რა. ჯობია რომ წადი მაგალითად მუსიკალურ სკოლაში, წადი ცეკვაზე, ან აგიყვანთ რეპეტიტორს და დავალება და საშინაო დავალების მომზადებაში მაინც დაგეხმარება. და აი ეს მომენტი რომ თუნდაც ის საჯარო გამოსვლის უნარები ან წერის უნარები შეიძლება არაფორმალურმა განათლებამ განგივითაროს ბლოგის ან ლიტერატურული ნაწარმოების დაწერა თუნდაც არის არანაკლები მნიშვნელოვანი, ვიდრე შეიძლება ეს მუსიკალურ სკოლასო დაამთავროს. ეს პრობლემა დგას. ძალიან დიდი პრობლემაა, მე ვფიქრობ და ვთქვათ თუ სამუშაო ან სასწავლო ხეზე ეხება რაღაცა ღონისძიება, როდესაც მოსწავლეები აღწევენ სკოლას, მიუხედავად მშობლის დამხობისა, პედაგოგები ძალიან უარყოფით დამოკიდებულებას აღვნიშნებენ ხოლმე შემდეგ ამ მოსწავლის მიმართ, იმიტომ რომ რაც გასწავლიან იქ, რასაც აქ ვერ ისწავლენ, მსგავსი დამოკიდებულება აქვთ. მსგავსი დამოკიდებულება აქვთ აქტიური მოსწავლეებისადმი, რომლებიც ჩართულები არიან სწორედ ასეთ აქტივობებში და ისინი დისკრიმინირებულები არიან ხშირ შემთხვევაში სკოლის ბაზაზე და ეს არაერთი შემთხვევა მქონია, როდესაც გამიზიარა რამდენიმე მოსწავლემ, რომ მიუხედავად იმისა, რომ ეცნობას ვაძლევდნენ ჩართული იყო ჩვენს პროექტში და ესწრებოდა მთელი ხნის განმავლობაში, მიუხედავად იმისა, რომ მშობელი თანახმა იყო, აი დამრიგებელი პედაგოგები იჩენდნენ უარყოფით დამოკიდებულებას და ეჭუბებოდნენ ამ მოსწავლეს, რომ მეორედ აღარ დაიშვა მსგავსი შეცდომა და არ დასულიყო პროექტზე და სკოლაში მისულიყო. ეს
რაღაცა კონკურენციის მომენტი არის ერთგვარი, რომ გამოდის რომ ჩვენ რაღაც არაფერი არ შეგვიძლია, თუმცა ეს ამაზე არ არის. ადამიანის ნებისმიერ სჭირდება გარემოს გამრავალფეროვნება და სწორედ ეს არის ხშირად ის, რაც გასწავლის ახალ რამეს. თუნდაც ის, რომ სხვა ხალხთან ხარ, სხვა შენობაში ხარ, სხვა უბანში წახვედი. მაგალითად სკოლის მიწვევით ყოფილი ვარ სკოლაში, სადაც ჩამიტარებია ტრენინგები ადამიანის უფლებების შესახებ, ანიმაციების გამოყენებით, საკმაოდ საინტერესო მიმართულება გვაქვს. და დაინტერესება სკოლაში, როდესაც ვატარებთ, არის ნაკლები, ჩართულობა მოსწავლეების, რაღაცა შეგვეჭილები არიან და როდესაც აცხადებ და მოდიან, მაგალითად, სადღაც უნივერსიტეტში, სადღაც ოფისში, ხო? იქ ვერ წარმოიდგენთ ისეთი გალავებულები არიან. მე მგონი ეს სასკოლო გარემო ახდენს მათზე ზეგავლენას და ესე ბოჭავს და რაღაცა მოვკავს ამ მოსწავლეებს, თორემ იგივე მოსწავლეები მსგავს თემაზე უფრო მეტი ინტერესით გამოირჩევიან სხვა სივრცეში. გარემო ძალიან მნიშვნელოვანია, ძალიან მნიშვნელოვანია და შესამჩნევია. ამიტომ მოსწავლეებს უნდა გაუმრავალფეროვნოთ, მე ვფიქრობ ამას, რომ მნიშვნელოვანია პედაგოგებმაც აი ხშირი გასულთი გაკვეთილები, მაგალითად მუზეუმში ისტორია რატომ არ შეიძლება ვთქვათ, ვასწავლოთ, სადღაც წავიყვანოთ ექსკურსიაზე, ხო, გასულთი გაკვეთილები ამრავალფეროვნებს საგაკვეთილო პროცესს და მოსწავლეს უფრო მოტივირებულს და უფრო ჩართულს ხდის საგაკვეთილო პროცესში. ამიტომაც ძალიან მნიშვნელოვანია არაფორმალური განათლება არა მარტო ვთქვათ არასამთავრობო ორგანიზაციების მიერ იყოს შედავაზებული მოსწავლეებისთვის, არამედ თვითონ სკოლის ბაზაზე შეიძლება არაფორმალური აქტივობების და არაფორმალური განათლების მიცემაც მოსწავლეებისთვის, მაგრამ სამწუხაროდ პარადიგმ რეალობაში, როდესაც მოსწავლეებს ვასწავლეთ კრიტიკულ აზროვნებას და ვუკრძალავთ საკუთარი მოსაზრების გამოთქმას. მსგავსი შემთხვევები გვაქვს და სამომავლოდეზე გამოდის, რომ ეს თვითონ ცოდნა იყოს, ეს არ არის უნარი თვითონ კრიტიკული აზროვნება, რომელიც შეიძლება მოსწავლეში განავითარო. ეს არის ცოდნა, რომელსაც გადავცემ და როცა ამის საშუალება იქნება, მე გამოიყენებს მოსწავლე ესეთი ასეც მოსყიდულობდნენ ადრე დეფიციტები, როცა იყო, რომ გაიზრდება და მოერგება და ასე შემდეგ. გაიზრდება და სწორად გამოიყენებს ამ კრიტიკულ აზროვნებას, ესეთი მიდგომობს სამწუხაროდ. რა სიტყვით მშობლებს, რომლებიც დღეს ვიცით, რომ ამ მრავალფეროვანი ალტერნატიული საგანმანათლებლო სივრცეები შეიქმნა, ხო, არასამთავრობო ორგანიზაციები, არაფორმალური განათლება, ტრენინგები და ემატა ხო იქით ის ხელოვნების შემსწავლელი ხო ტრადიციული სკოლები არსებობს, ისევ ცეკვა, ხატვა, უცხოენები, მუსიკა. როგორ რა თქმა უნდა ბავშვების დროს და მშობლების დროს და რესურსებით შეზღუდულია. როგორ урჩევთ რას ეთქვით მშობლებს, როგორ რის მიხედვით არჩიონ პრიორიტეტები, რა მიმართულებით ხელი შეუწყოთ არათი შვილების ჩართვას. მშობლებს ურჩევდი და მოსწავლეებს ურჩევდი პირველ ეტაპზე იმას, რომ მნიშვნელოვანია არა მარტო არაფორმალურ განათლებას, როდესაც ეხება საქმე და მათი შვილების ჩართულობას არაფორმალურ განათლებაში, არამედ ზოგადად მათ შორის სხვა მიმართულებითაც გაითვალისწინოთ ბავშვის ინტერესები. თუ ბავშვს აინტერესებს მაგალითად ხელოვნება, ან აინტერესებს დებატი, მიცეს უფლება რომ წავიდეს დებატების ტრენინგზე, ჩემპიონატზე, ტურნირზე, ხო? და არ გაუშვებს მაგალითად სადღაც მუზეუმში, იმიტომ რომ ეს მოსწავლეს არ აინტერესებს. ზოგადად არაფორმალური განათლება იძლევა იმის საშუალებას, რომ ის იყოს მორგებული მოზარდის ინტერესზე და მშობლებსაც მურჩევ, რომ გაითვალისწინონ, სწორედ აქ მაინც გაითვალისწინონ შვილების ინტერესები და ბავშვების ინტერესები, იმიტომ რომ ასეთი მსგავსი არჩევანის საშუალება სკოლის დონეზე მოგესალმებად არ აქვს ბავშვებს. ისინი იძულებულები არიან, რომ 12 წლის განმავლობაში ისწავლონ ის, რასაც თავაზობთ და თავაზობს განათლების სისტემა, ხო? ამდენად აქ მაინც მივუძებთ და ამით გავუმრავალფეროვნოთ და გავხადოთ აქტიური, გავხადოთ ჩართული და სოციალური ბავშვი, რაც მთავარია. მსგავსი პროექტები, რომელსაც თავაზობთ არასამთავრობო ორგანიზაციები მოზარდებს, საშუალებას იძლევა ეს ჩვენი სანაცნობო წრე და საკონტაქტო წრე გაიზარდოს, რაც მნიშვნელოვანია 21 საუკუნეში. და ასევე საკუთარი თავის რეალიზების შესაძლებლობას ვაძლევთ, რაც ყველაზე მნიშვნელოვანია. და კარიერული განვითარების კუთხითაც ძალიან მნიშვნელოვანია. ძალიან მნიშვნელოვანია, იმდენად კონკურენტუნარიანები არიან ბავშვები, რომლებსაც მსგავს აქტივობებში ძალიან ხშირი ესეთი
თუმშავია სხვადასხვა ჯგუფებთან და აბსოლუტურად ეტყობა ბავშვს, რომელიც ჩართულია და აქტიურად არის ჩართული სხვადასხვა ვორქშოპებში, ტრენინგებში, მოდელირებებში, დებატებში, სხვა უნარებით გამოირჩევიან. არიან უფრო აქტიურები, უფრო კრიტიკულები, უფრო ამით თავდაჯერებულები, რაც ყველაზე მეტად ჭამს ხოლმე და ამდენად მშობლებსაც მოუწოდებ, რომ თუ თვითონ ძალიან რთულია პირველი ნაბიჯი თვითონ ბავშვმა გადადგას, თუ მშობელმა სწორი მიმართულება არ მისცა. ამდენად მშობელმა მთავარია დაანახოს გზა და შემდეგ გაითვალისწინოს ამ გზაზე ბავშვის ინტერესი. ახლა ეს არჩევანის მომენტი ღირებულია ნამდვილად, რომ ისთვის რომ არჩევანი გააკეთო, ჯერ უნდა გქონდეს არჩევანი ცდის შესაძლებლობა რაღაც ახალი გამოცდილების მიღების და მცდელობის თუნდაც შემდეგ სხვა მიმართულებით წასვლის. და ეს მომენტი ზუსტად კონკურენტულ არენაზე აქცენტა მეც მინდა რომ ამით დავასრულოთ ჩვენი გადაცემა. მსოფლიო მოსახლეობის რაოდენობა იზრდება, შესაბამისად იზრდება ნიჭიერი ადამიანების რაოდენობაც სხვადასხვა სფეროში და ყველა ადამიანი თავისებურად ნიჭიერი და ღირებული არის, თუმცა ამიტომ მნიშვნელოვანი არის რომ ეს დავანახოთ ჩვენ პოტენციურ პარტნიორს, დამსაქმებელს, მასწავლებელს ან რაღაც გასვლის პროგრამაში თუ გინდა წასვლა, იმიტომ რომ ახლა იმდენად ბევრი ინფორმაცია არის სხვადასხვა შესაძლებლობების შესახებ, ძალიან ბევრმა იცის უკვე სხვადასხვა შესაძლებლობების შესახებ, ძალიან ბევრი ავსებს და ცოტა აყავთ. ამიტომ არის მნიშვნელოვანი რომ ჩვენი თვითწარმოჩენის უნარები იყოს განვითარებული და სწორედ ამაში უწყობს ხელს, ეს არაფორმალური განათლება, რომელსაც ჩვენი დღევანდელი გადაცემა მიუძღვენით. ანას დიდი მადლობა დღევანდელი გადაცემისთვის. პრაქტიკული რჩევებისთვის ჩვენ კი ორი კვირით დაგემშვიდობებით დროებით.